აბონი ბრუნდება მაგარი ამბებით. ჩვენმა უსაყვარლესმა ჯო ვილსონმა სასწრაფოდ გადაწყვიტა, რომ ამერიკის თავდაცვის ბიუჯეტის კანონში NDAA შეიტანოს სპეციალურად ქართული ოცნების წინააღმდეგ და მათი წინააღმდეგ შესწორება კანონი, რომელიც ჩვენ ძალიან წაგვადგება. რას ნიშნავს ეხლა ძალიან მარტივად? არანაირი ფინანსური დახმარება, არანაირი ქმედება არ განხორციელდება ამერიკის არც ერთი ინსტიტუციის მიერ, რათა ხელი შეუწყოს ქართული ოცნების პარპარს საქართველოში. ანუ და რომ ქართული ოცნება იყოს ლეგიტიმური, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დემოკრატიული პარტიები ეხმარება ქართულ ოცნებას. ავიღოთ თუნდაც ის დედამოტყნული რაფა ოღლუ. ხო, აი ეს ვიღაცა ალექს რაფათოღლუ უნდა დაწერს, რომ ვიღაცა მულინი გადასარევი სენატორია, სხვათა შორის ის ოკლაჰომას აღარ მახსოვს ოკლაჰომა, მე მგონი, ხო, ნუ რაც არის რა, ტვინი ამერია უკვე ამდილა უთენია, მაგრამ მინდა რომ თქვენთვის სწორი ინფორმაცია და სწრაფად მოგაწოდოთ, რომ ვითომ აფერხებს მეგობარ აქტს, ვაი ვუი, ატყდა ეს მთავარი დებს, მერე ეს ფორმულადებს, ეს ორი მოსყიდული ტელევიზია. ვიღაცა ჩვენი დემოკრატების ჭიაყელები, რომლებიც ვაშინგტონში სხედან და არასწორ ინფორმაციებს გვაწვდიან, არ აპირებენ, რომ ხელი მოაწერონ ამ კანონს, ტყუილია ეს კანონი და მერე უგზავნიან ამ ინფორმაციებს, რომელიღაცა არ მინდა ყველას სახელები ვიცი, ოპოზიციის ლიდერებს და ისინი აჟღერებენ, მაგრამ ეს ყველაფერი კულუარულად, აი კულუარული. ხალხო, დავეხმაროთ ამერიკას და გვეხმაროს ჩვენ. ამიტომ მეგობრებო, თქვენ ალბათ უკვე გამოიწერეთ ამერიკის დროშები და გაქვთ ყველას ერთი ამერიკის დროშა ყველა ოჯახში და ყველა იმათ ოჯახში, ვინც უნდა გამოვიდეს აქციაზე. ეხლა თქვენ იტყვით, რომ აიო, ჰელსინკის კომისიაზე რო ჩავიდა სალომე ზურაბიშვილი, თინა ხიდაშელი და ილაპარაკეს და რეპორტი გააკეთეს თუ რა ხდება საქართველოში დემოკრატიის მიზნით და ამან დაგვეხმარა, აგერ ჩვენი თინა ბოკუჩავა ულამაზესი ჩვენი პრინცესა გამოვიდა და ისაუბრა გუშინ და ძალიან მაგრა ისაუბრა და ამან დაძრა. აი, არ იცოდა ამბავი ჩაუტანეს, რომ ბიძინა ლანძღავდა იმას, რა ქვია, ტრამპს. ხალხო, ამერიკის სპეცსამსახურებმა ჩვენზე მეტი იციან. ჩვენზე მეტი იციან, იმათზე უფრო მეტი იციან ჩვენს პოლიტიკურ სპექტრზე, ვიდრე თვითონ იციან თავიანთ თავზე, მეგობრებო. ასე რომ ოთხში ყველა დროში ოპოზიციურ არხებს მოუწოდებ. გეყოფათ ტრაკის ქიცინი. სამშაბათს ვიქნები ინგა გრიგოლიასთან გადაცემაში, დამპატიჟეს, ალილუია, რა კარგია, წავალ. გეყოფათ ტრაკის ქიცინი, გეყოფათ ვიღაცა რაფათოღლუების იმების, რა ქვია, პოსტების გაზიარება. სანამ რაფათოღლუ დადებდა, მე უკვე დადებული მქონდა. აი ეს ცვლილების შესახებ რომ შეიტანა ჯო ვილსონმა, უკვე დადებული მქონდა, მაგრამ არა, მე არავინ არ მიკეთებს quotes, იმიტომ რომ მე არავინ არა ვარ, ნუ ერთი მომღე მსახიობი, რაღაცა შოუ ბიზნესი, ყვითელი პრესა, რაღაცა ბომონძღი ვარ, ხო? აღარა ვარ, გენაცვალე ბომონძღი. არა ვარ. <laughs> რა ვიცი, მეგობრებო, ყოველთვის ვამბობდი და ვიტყვი, დავეხმაროთ ამერიკას, რომ დაგვეხმაროს ჩვენ. დავეხმაროთ ამერიკას, რომ დაგვეხმაროს ჩვენ. აბა ჰე. აი, ჩამოვიდა ჩემი დროშები. ძალიან კარგი ხარისხის არის. არა აქვს უბრალოდ, ნუ ჯოხებს გაუკეთებ. ეს ყველაზე დიდი ზომა მაქვს. ესენი ძალიან კარგი ზომებია. მოკლედ, მზად ვართ 4 ოქტომბრისთვის.